ყველა მამაკაცი, რომელიც საკუთარ თავს პატივს სცემს, შესაბამისად გარდერობზეც ზრუნავს, ცდილობს გამოიყურებოდეს მიმზიდველად და მოდურად, რასაც ქალებიც მიესალმებიან. საქართველოში ისინი ხშირად უწუნებენ იმის შესახებ, რომ მათთვის მოდური კოლექციები არ იქმნება და არც ფართო არჩევანი შესაძლებლობა აქვთ. თუმცა ამაზე ნუღარი ნერვიულებთ, რადგან აჭარის მოდის კვირეული ამის საპირისპიროს ამტკიცებს. მეორე დღე მამაკაცების კოლექციების ჩვენებებს დაეთმო. ძალიან მოხარული ვარო პირველმა დღემ, ძალიან კარგად ჩაიარა, ძალიან მაღალ დონეზე. მოვისმინეთ, მე გამოვკითხე ყველა სტუმარი და თითქმის ყველა, ვინც ესწრებოდა, ყველას აზრი გვაინტერესებდა. ყველამ აი ძალიან კარგ დონეზე შეაფასა, მაღალ დონეზე შეაფასა. კარგები ყოველთვის რჩებიან, ამაში ვარ დარწმუნებული. დიჭერი დიზაინერები ყოველთვის თავის გზას პოულობენ. და ამიტომ ესეც ერთ-ერთი ასპარეზია, ესტაფეტა მათთვის, რომ რაღაცა გვაჩვენონ, შევაფასოთ. დღეს ვარ დაუნლოდი. ფაქტში მინდა ვთქვა, რომ ძალიან კარგია, რომ ასე იგი ფეშენ ვიკ მოდის სფერო ესე წარმატებით წინ მიიწევს ჩვენს ქვეყანაში. რაც შეეხება კონკრეტულ ამ ფეშენ ვიკს, დაპატიჟებული ვარ და ძალიან მიხარია, რომ დამპატიჟეს და მიხარია, რომ ეს სწორედ ბათუმში ხდება, იმიტომ რომ ბათუმი არის ჩემთვის ძალიან საყვარელი ქალაქი. როგორც იცით, საფრანგეთიდან სპეციალური სტუმრის სტატუსით ჩამოსულია სამოდელო სააგენტო სიტი მოდელსის წარმომადგენელი ჯეინი ჯეილი, რომელიც ქრისტინე ბაგრატიონ მუხრანელის აგენტი გახლავთ. ჩვენ დრო ვიხელთეთ და ქრისტინეს გავესაუბრეთ იმის თაობაზე, თუ როგორ დაიწყო მან სამოდელო კარიერა. ქალბატონი ჯენი ლესკიურ, ჩემი აგენტია, კი, მართალი ბრძანდებით. ესა ის ქალბატონი, რომელმაც 2010 წელს, ესე ვთქვათ, შემამჩნია, ამარჩია ჯორჯიან ფეშენ ვიკზე, მაშინ გამართული ჯორჯიან ფეშენ ვიკზე, და მაშინ იყო ჩემთვის, ესე ვთქვათ, აი სწორედ ეს რაღაც განსაკუთრებული შანსი, ასე ვთქვათ, რომელიც მე სიხარულით მივიღე და შემდეგ მოყვა ჩემი, ესე ვთქვათ, სამოდელო პარიზული კარიერა. ჯენი არის ძალიან დიდი პროფესიონალი, რა თქმა უნდა, და მე ძალიან მიხარია, რომ დღეს ის საქართველოშია. ის არის მის სააგენტოსთან ერთად City Models, ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო სააგენტო პარიზში. მისი პრეზიდენტი ლიონელიც აქ გახლავთ ჯენისთან ერთად. ისინი ჩამოსულები არიან, რომ არჩიონ ქართველი გოგოები, და მე ვფიქრობ, რომ ეს ნამდვილი შანსია ქართველი გოგოების და ბიჭებისთვის ასევე. მოდის კვირეულის მეორე დღე ინგ სტაილის ჩვენებით დაიწყო. აღნიშნული ლუქები თანამედროვე კლასიკურ კოლექციას წარმოადგენდა. ეს ისეთი ქალბატონებისთვის და მამაკაცებისთვის შეიქმნა, რომლებიც ორიგინალურობით გამოირჩევიან. შემდეგი ჩვენება მართლაც რომ რეკორდული ლუქების რაოდენობით გამოირჩეოდა. დიზაინერმა გიორგი ტატანაშვილმა ერთ ჩვენებაში 60 სხვადასხვა ქალისა და მამაკაცის სტილი წარმოადგინა. ლუქების ბევრი რაოდენობა გამოიწვია ინსპირაციის მრავალფეროვნებამ და გადავწყვიტე აჭარა ფეშენ ვიკზე ყოფილიყავი პირველი და გავაკეთე 60-მდე ლუქი. საინტერესო იყო დიზაინერის მამაკაცების ხაზი. მისი ინსპირაცია გახლდათ ისეთი მამაკაცი, რომლისთვისაც მიუწვდომელია განათლებული ქალი. ოდნავ კაცრი და ამავდროულად ურბანული სტილი საინტერესო იმიჯს ქმნიდა. ასევე თვალშესაცემი გახლდათ კოცნის პრინტით გაფორმებული საცვალი, რომელიც ამ ყველაფერს კიდევ უფრო სექსუალურ და ინტიმურს ხდიდა. მამაკაცის ინსპირაცია იყო ძირითადად ის მამაკაცები, რომლებთათვისაც მიუღწევადია ეს განათლებული ქალები. She
მეორე დღის ჩვენებები უცხოელი დიზაინერების კოლექციების წარდგენით დასრულდა. სადა პასტელური ფერები, ქსოვილების კომბინაცია და ერთმანეთში აჭრილი ფორმები. დიზაინერ ანა ავრამოვას კოლექცია ძლიერი თანამედროვე ქალის იმიჯს ქმნიდა. აჭარის მოდის კვირეულის დასკვნით დღესა და შეფასებებს ჩვენ შემდეგ სიუჟეტში იხილავთ.